8 მარტს ეროვნულმა ბიბლიოთეკამ უმასპინძლა წმინდა ილია მართლის გაზეთ ივერიის სახელობის პროზა პოეზიის პრემიის გალა დაჯილდოება. Სწორედ ამ პრემიაზე გვექნება საუბარი დამფუძნებელთან, ბატონ ნუგზარ პეტრე ჭიაბერაშვილთან ერთად და მწერალთა კავშირის თავმჯდომარესთან, პოეტ მაყვალა გონაშვილთან ერთად. Დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მადლობა თქვენ. Mervet ჩატარდა წელს როგორც ვთქვით და მესამედ აქვს უკვე საერთაშორისო მასშტაბი ამ პრემიას და ჩვენ გვინდა სწორედ რომ პრემიის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, თუმცა მანამდე ქალბატონ მაყოლას მივცევთ საშუალებას რომ თავისი აზრი ასევე გამოთქვა აი ამ გამოცემასთან დაკავშირებით. Მიყვარს ჩემი აფხაზური წიგნზე ვისაუბრეთ სტუმრებთან ერთად ცოტა ხნის წინ, სწორედ პოეტ ივანე თარბას 100 წლის თავთან დაკავშირებით გამოიცა ეს კრებული. Მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მე გამორჩეულად მიყვარს თქვენი ეთერი და თქვენი გადაცემები, გადაცემები რომლებიც არის ჭეშმარიტად ქართული და ეს იმას ნიშნავს რომ ყველასთვის ძალიან მისაღები ვინც კი ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობს. Რაც შეეხება ამ მშვენიერ წიგნს, მე მინდა მიულოცო წიგნის ავტორს ამ წიგნის დაბადება. ივანე თარბა იყო ის ადამიანი და ის სახელი რომელსაც ეკუთვნის თაყვანის თემა ქართველი ხალხისაგან. Თავისებური ხიდი არის დღესაც კი ის არათუ იმ პერიოდში როცა სოციალი იყო ორერს შორის და მინდა ვთქვა რომ მწერალთა კავშირს რა თქმა უნდა არ დავიწყებია ივანე თარბას სახელი, ჩვენ ჯერ კიდე გასულ წელს შევიტანეთ აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროში პროექტი რომელიც ეძღვნება ივანე თარბას დაბადების 100 წლის თავს და ფიქრობთ რომ როცა შემოდგომაზე იქნება აფხაზური ენის დღე, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ამ პანდემიის გამო დიდი დღესასწაულების უფლება არ აგვაქვს, შემოდგომაზე დაგეგმილი არის მისი ძალიან საინტერესო საი წიგნის გამოცემა და ასევე დაგეგმილი არის აფხაზური ენის დღეს ძალიან საინტერესო ტელეხიდის გაკეთება. Ანუ ღონისძიებები არის დაგეგმილი, საიუბილეო წელი გრძელდება და მე ისიც მიხარია რომ ჩვენი ორგანიზაციის წევრი ბატონი ზაურნაჭყიბი არის ამ წიგნის ერთ-ერთი გამომცემელი რედაქტორი და რადგან ის არის ეს უკვე თავისთავად მწერალთა კავშირს ნიშნავს, მე ასე მგონია და ასევე მისი დაფინანსებელიც ბატონი ნიკოლოზი ჩვენი წერალთა კავშირის წევრია. Ასე რომ წერალთა კავშირი რომც არ გაკეთებული იყო რაიმე აქტიურად არის თუნდაც ამ წიგში ჩართული და როცა ამ წიგს საქართველოს და ყველა იმ ადამიანს ვისთვისაც მნიშვნელოვანი არის ხვალინდელი ურთიერთობები რა თქმა უნდა დიახ და რა შეეხება ჩვენი საუბრის თემას, ძირითად თემას, ეს არის გალა დაჯილდოება რომელიც უკვე ჩატარდა. საინტერესო არის აი რომ გითხრათ როგორ წარიმართა პანდემიის პირობებში, ხომ ალბათ ცოტა განსხვავებულად, თუმცა მაინც ჰქონდა საერთაშორისო მასშტაბი, აი რომ მოგვიყვეთ ყველაფერი მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. კეთილი, პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი მოწვევისთვის. გალდაჯილდოება ჩატარდა ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ ყველა ნორმის დაცვით, ის რაც პანდემიას ამ შემთხვევაში ახასიათებს და შემდგომი რეგულაციებიდან გამომდინარე, წინასწარ სამჯერ მაინც გავაფრთხილეთ ჩვენი მოწვეული საზოგადოება იყო შეზღუდული 50 ადამიანზე და ასევე იცოდნენ მათ როგორ უნდა მოქცეულიყვნენ, იგივე დისტანცია იყო ეს თუ პირბადეების პრობლემა. Მოკლედ, ეს ერთი ნაწილი რაც შეეხებოდა პანდემიურ და რეგულაციურ დაცვას. Და მეორეა კიდე ყველაზე მთავარი ის იყო რომ საერთაშორისო მასშტაბით მაინც შედგა, ჰქონდა ონლაინი გაკეთებული Facebook-ის საშუალებით, რომელსაც უყურებდა ის შვიდივე ქვეყანა რომელიც იყო მონაწილე და ძალიან ისეთი მაღალი წარმომადგენლობითი იყო წლევანდელი წელი იქიდან გამომდინარე, ჯერ ჟიურიც იყო საკმაოდ ცივი მაღალი კატეგორიის და მაღალი პროფესიონალიზმის მქონე ადამიანები, როგორც თავისი სპეციალობის, ასევე რა თქმა უნდა, კარგი ლიტერატორები და საკმაოდ მაღალი შემფასებლები იყვნენ, როგორც ლიტერატორები და კრიტიკოსები. Და რაც შეეხება კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან დეტალს, წელს კიდევ ერთი ევროპული ქვეყანა ჩაერთა ამ პრემიაში, ეს არის ლიეტუვა. Da, ჩემდა სასიამოვნოდ, ჩემდა საამაყოდ, ჩემდა საბედნიეროდ ძალიან კარგი ელჩი ყავს ლიეტუვას საქართველოში, სრულუფლებიანი და საგანგებო ელჩი, ბატონი ანდრიოსი და ეს ადამიანი იყო ჩვენთან სტუმრად. თავიდან ბოლომდე დაესწრო ღონისი, უბრალოდ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი პროექტის ერთგვარი აღიარებაც არის და მისი მოქალაქეები, რომელებმაც მონაწილეობა მიიღეს ჩვენ პრემიაში, მისი მოქალაქეებისთვის კიდევ ერთგვარი მხარდაჭერა იყო, რომელებმაც თანადგომა, რა თქმა უნდა, და მისმა მოქალაქეებმა შესაბამისად გაიმარჯვეს ორივე საკმაოდ ცნობილი პოეტი არის თავის ქვეყანაში და დაფასებული, მათ შორის ერთ-ერთი ქალბატონმა, რომელმაც დათათუსაშია თარგმნა ქართულ ენაზე, ლიეტუურ ენაზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ვინაიდან ადამიანი, რომელიც
უცხოეთში, საკუთარ ქვეყანაში, საერთაშორისო ასპარეზი არის განშლილი და მის შემოქმედება არა მარტო საკუთარ ქვეყანაში ჩაკეტილი, არამედ ცდება მის მასშტაბებს, ესეთი ადამიანი, ესეთი მაღალი რანგის პოეტი მონაწილეობს შენ პრემიაში, აქ უკვე მეტი პასუხისგებლობა გვმართებს და მეტი უნდა გავაკეთოთ ალბათ ჩვენც იმისთვის და პირველ რიგში რა თქმა უნდა, მადლობა მათ. ხადია, მონაწილეებზე, ლაურეატებზე, ჟიურიზე კიდევ შეგეკითხებით. ქალბატონმა ყოველას მინდა ვთხოვა, რომ შეაფასოს პრემია, ზოგადად ძალიან ცეთი ხმამაღალი სახელი ქვია, ხო? თქვა წმინდა ილია მართლის გაზეთ ივერიის სახელობის პროზა პოეზიის პრემია. ჩვენ სხვადასხვა კონკურსებზე ხშირად გვისაუბრია პრემიებზე. აი, რითი არის ეს გამორჩეული და რა მნიშვნელობა აქვს მის არსებობას? დავიწყოთ იმით, რომ უკვე მრავალი წელი არის, რაც ეს პრემია დამკვიდრდა და ბევრი ადამიანი ბედნიერია იმით, რომ მას გულზე აქვს ილია მართლის წიდვალესი მედალი, ალბათ ხო ასე ქვია, ჯვარი, ორდენი, ხო, ორდენი და ამაყობს ამით, მაგრამ მარტო ეს არ არის, რა თქმა უნდა, მარტო სიამაყე არაფერს იწყო და თუ მას საფუძველი არა აქვს, ძალიან მნიშვნელოვანი. მე იშვიათად მინახავს დღეს, რატომღაც ეს ყველაზე უფრო მივიწყებული არის ისეთი მთავარი თემების წამოწევა, როგორიც არის სამშობლოს ჭეშმარიტი სიყვარული. ჩვენ ისე დავივიწყე, თითქოს ეს მეორადი თემა არის. ძალიან მნიშვნელოვანი არის შიშიმოპირების ინტეგრაცია იმ ადამიანებთან, რომლებიც წარმატებული არიან და ძალიან, ახლა მე არაერთხელ ყოფილვარ ბატონი თითქმის ყოველთვის ბატონი ნუგზარის დაჯილდოებაზე და მე დამინახავს ამ ახალგაზრდების და ზოგი არც არის ახალგაზრდა ადამიანების თვალების, როგორი სიხარული აქვთ, როგორ ეს არ არის. ძალიან ხშირად ჩვენ და სამწუხაროდ ქვეყანაში რაღაც პროექტები ხორციელდება პროექტისათვის, ანუ მხოლოდ თემას მოარგებენ რაღაცას. აქ არის აი გულით გაკეთებული ყველაფერი და ისეთი გულწრფელი არის ეს დღესასწაულები, რომ ფიქრობ მთელი წელიც კი ზოგჯერ მიყვება ზოგიერთ ადამიანს აქედან გაყოლილი სითბო და მადლი და ერთად ის, რომ იტყვია ხოლმე ასეთი ანდაზა არის, რომ ორი კულტურის მადევარი ვერსეს ვერ დაიჭერს, მაგრამ თუ კაცი ბრძენია და თუ კაცი სახელმწიფოებრივად აზროვნებს, აი ბატონი ნუგზარის მე ეს თვისება ძალიან მომწონს, მიხედვით რომ მას ამას არავინ არ ავალებს, ის თვითონ შინაგანად ფიქრობს, ეს ჭირდება ჩემს ქვეყანას, სახელმწიფოს ჭირდება, თუ ის მოახერხებს, რომ სამი კურდღელი ერთად დაიჭიროს, ის ახერხებს, რომ იმ ადამიანებს, რომელსაც ჭეშმარიტი ლიტერატურა ან მხატვრობაშიც ყოფილი ხშირად გაუკეთებია, მათ დაუდგეს მხარში, ის ახერხებს, რომ ყოველგვარი იმის გარეშე, შეიძლება დავალების გარეშე, ეს კარგი პროექტი გახადოს საერთაშორისო და სხვა ქვეყნის წარმომადგენლებიც ჩართოს და ის ახერხებს, რომ ერთიანი სიხარული მიანიჭოს ყველას და არ იგრძნოს ადამიანმა თავი რაღაც ტკივილიანად და დაჩაგულად. დედები მინახია იქ, დედები რო არ და შვილები მყავთ, როგორი სიხარული აქვთ ამ დედებს. ამიტომ აი ეს რაღაც ეს სამება ჩვენთვის ქართველებისთვის მნიშვნელოვანი და აი აქაც ეს სამი რამ ერთიანდება და ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება გამოდის და მე მაგალითად როგორც ერთ-ერთი ორგანიზაციის წევრი, ჩემთვის სალოცავი ორგანიზაციის წევრთა კავშირის, მე მას მადლობას ვუხდი, რომ აი ამას აკეთებს ყოველწლიურად და ასე დღესასწაულებს. ჩვენ წელს წევრთა კავშირმა გადავწყვიტეთ, რომ რამდენიმე წევრისთვის, აი გამარჯვებული ადამიანებისათვის გადაგვეცა მემინდა ვაჩვენო ჩვენს ტელემაყურებელსაც ძალიან საინტერესო წიგნი. ეს არის ქართველების უპირველესი წიგნი, ალბათ ასე ვიტყოდი, ვეფხის და მოყმის ბალადა. და ახლა ვეფხის და მოყმის ბალადის და რომ გამოიცა, ეს არ არის თითქოს გასაოცარი, მაგრამ გასაოცარი ის არის, რომ ჩვენ მოვახერხეთ და ეს წიგნი გამოვეცით მსოფლიოს 17 ენაზე, დიახ, მსოფლიოს 17 ენაზე და ამ წიგნის რედაქტორი მე ვარ, იდეის ავტორი ბატონი ნომადი ბართაია და მხატვარ ნუგზარ მგალობლიშვილის მხატვრობა არის და წარმოიდგინეთ, რომ ის რითაც ჩვენ შეგვიძლია მსოფლიოს უთხრათ, რომ ჩვენ უპირველესი მორალის ერი ვართ სამყაროში და რომ ჩვენი დედები არიან ქართველი ქალები მისაბაძი მთელი სამყაროსთვის თავისი მიმტევებლობით, თავისი სულგრძელობით, აი ეს გვინდოდა რომ მსოფლიოსაც გაეგო და მოვახერხე და მინდა მე ეს წიგნი თქვენს გადმოგცეს. უღრმესი მადლობა. მართლა საოცარი საჩუქარია. ეს არა მარტო ქართველისთვის, აი 17 ქვეყნისთვის, ინგლისელებისთვის, იაპონელებისთვის, ჩინელებისთვის, რუსებისთვის, უკრაინელებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უწყვილესი საჩუქარია და დღეს ძალიან ბევრი რამ კეთდება იმისთვის, რომ ვითომ ქართა უფლებებზე არის საუბარი და ძალიან ხშირად მე
მახსედება ოტია იოსელიანის სიტყვა აბდლებიერია და აი ბიძი აბდლებიო ჩვენ რო ქართველი კაცები სულ იმას ფიქრობთ როგორმე გავთანაბრებოდით ქალებსო და ასე რომ ღირსეული ქალები ხა ყველგან ხდება ცუდის და კარგიც მაგრამ ღირსეული ქალები ყოველთვის იყვნენ საქართველოსში მიმცემი სხივისა და ბედნიერების ნამდვილად დიდი მადლობა ამ ძირფასი საჩუქრისთვის რა შეხება პრემიას აი მონაწილეებზე მითხა კიდევ კითხოთ ლაურიატებზე და ასევე ჟიური თქვით რომ ძალიან კომპეტენტური და ესეთი წარმომადგენლობითი შემადგენლობის იყო და ჟიურიზეც რომ გვითხრათ. კეთილი. მოგეთ ჟიურის წევრები ესე გამოიყურა ესეთი ჩამონათვალი არის ქალბატონი ნანაჯიქია, ბატონი ომარ ნიშნიანიძე, პროფესორი ქუთაის უნივერსიტეტის, ყველასთვის ცნობილი ყოფილი დეპუტატი, ავთან ემის წვერიძე, ყოფილი მერი მცხეთის, გიორგი კრავეიშვილი, მკვლევარი და მეცნიერი, რომელიც იკვლევს ქართულ და მოკლედ შავშურ მუსიკას, ეს არის ფოლკლორს, ძველ საქართველოს, თურქეთის ტერიტორიაზე და ძალიან ბევრი ისეთი საინტერესო ადამიანი იყო კიდევ ამ ასე ვთქვათ ჟიურის წევრები. და რაც შეეხება მონაწილეებს, მონაწილეების რაოდენობა წელს რეალურად შეიძლება ითქვას შევზღუდოთ იქიდან გამომდინარე, რომ უცხოელები იყვნენ ძალიან ბევრი შემოსული, ძალიან ბევრი მონაწილე იყო შემოსული და შესაბამისად ვცდილობდით რომ რაღაც დაგვებალანსებინა. აქედან გამომდინარე ქართველი მონაწილეებისთვის მოგვიწია ასე ვთქვათ გადაწევა მომდევნო წლისთვის მონაწილეობის. ესეც იმან გამოიწვია რომ უკვე 100-ზევით ადიოდა მონაწილეთა რაოდენობა და აქედან გამომდინარე ჟიურისაც უნდა მიეცეს საშუალება რომ ხარისხიანად იმუშაოს და შესაბამისად არ გახდეს რაღაც ერთი ხელაღებით საკეთებელი საქმე, რომ მაქსიმალური კომპეტენცია იყოს ხოლმე. რაც შეეხება ახლა კიდევ ერთ პატარა წინსვლას ჩვენი პროექტისა, შეიძლება ითქვას ის არის, რომ წელს გადაწყდა საბოლოოდ, რადგან საერთაშორისო არის, წელს გვიკეთებს უკრაინა მიწვევას მაისში, ეს იქნება ჩვენგან ხუთი წარმომადგენელი იქნება საქართველოდან. და უკრაინაში გაკეთება პრემია ივერიის საერთაშორისო დაჯილდოება და შესაბამისად მე როგორც სხვადასხვა ქვეყნებში მოყვება იგივე ასე ვთქვათ პოზიციებზე გადავალთ იგივე მიწვევები გვექნება იმ ქვეყნებში რომლებიც წელს მონაწილეობა მიიღეს ანუ გეგმა ბევრია რა შეიძლება აი მიზანს რის გამოც თქვენ დააფუძნეთ 8 წლის წინ აი 8 წლის თავზე რა შეგიძლიათ თქვა რამდენად შედეგიანი იყო ეს თქვენი 8 წლის თავზე საქმიანობა ამ არმიდა შემთხვევა გაუშვა ხელენა ქავატომა ყოველას მადლობა ვთხრა წეღან მე ჩემს შესახებ და პროექტის შესახებ დილაპარაკა და ეს ბევრს ნიშნავს ეს კიდევ ერთხელ იმის შეხსენება თუ რა უნდა ვაკეთო და მე ვფიქრობ რომ სწორად დაინახა ქავატომა მაყვალა მის რასაც აქამდე ვფიქრობდი რისაც ვაკეთებდი პირველი შედეგი თუ შეიძლება ითქვას რაც მინდოდა რისაც დაფუძნა ეს პრემია მისი უწმინდესობისა და უნეტარობის უნეტარესობის ილია მეორის ლოცვა კურთხევით ის იყო ის რაც ქავატომა მაყვალამ უკვე ახსენა და მე აღარ გამეორდები ამას დანარჩენზე უბრალოდ ძალიან მოკლედ გეტყვით ეს არის რა თქმა უნდა შეშემოპირების ჩართულობა ეს არის ლიტერატურის ეს არის მხატვრობის ხაწერის ფოტოხელოვნების პოპულარიზაცია საქართველოში და რა თქმა უნდა თაობებს შორის უწყვეტობის პრინციპი იმიტომ რომ რაც მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩემს თავიდან რომ დავიწყოთ პრემია ყველა მეკითხებოდა ახალგაზრდების იქნება არა ალბათ არა რატო ახალგაზრდა აი მოხუცები არ გჭირდებათ ალბათ არა ყველა გჭირდება ჩვენ ჩვენთვის ყველა საქართველოს ახლი არ არის შეზღუდა მათ შორის არ გვაქვს შეზღუდა ეროვნულ უმცირესობებზე არ გვაქვს შეზღუდა საერთაშორისო ასპარეზზე ამ შემთხვევაში და ძალიან საინტერესო ასპექტს გეტყვით რომ ჩვენ როდესაც ალბათ ქართული ლიტერატურის სიმდრეზე ვლაპარაკობთ ეს სიმდიდრე გამოდის ალბათ რა თქმა უნდა ქართული კულტურა და ქართული გენეტიკიდან ქართული თვითშემეცნებიდან და საერთოდ ჩვენი ხასიათიდან გამომდინარე მაგრამ ალბათ გვერდზე რა უგზევთ იმას რომ თუ საქართველოში უცხო ლიტერატურა არ იქნება და უცხოური ლიტერატურა არ შემოვიდა და ქართული ლიტერატურა შეიძლება რაღაც პერიოდის მერე იზოლაციაში მოხვდეს და ვეღარ განვითარდეს ისე როგორც უნდა ვითარდებოდეს. ამიტომ ჩვენ უცხოურ პოეზიას და უცხოურ შემოქმედებას საშველებ მივესით, კიდევ ერთხელ შემოვიდეს ახალი, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, ქართული პოეზია და ქართული შემოქმედებაც გავიდეს უცხოეთში. რა თქმა უნდა, ეს პროექტი არ განსაზღვრავს და არ გამიჯნავს იმას, რომ მხოლოდ ჩვენ ვაკეთებთ ამას და ამ მხოლოდ ამ პროექტით იქნება ყველაფერი ეს მიღწეული, მაგრამ ერთ-ერთი პატარა აგური სავარაუდოდ ეს იქნება ეს პროექტი. ამიტომ პროექტის დანიშნულება ზუსტად კიდევ ერთი ის არის, რომ ჩვენი ლიტერატურის პოპულარიზაცია მოახდინოთ და უცხოური ლიტერატურის პოპულარიზაცია მოახდინოთ. წარმატებას გისურვებთ, წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, რამის დამატება ხომ არ გინდათ? მე მინდა ნახე, რაც შეიძლება? აღარ გვაქვს პრინციპში დრო, მაგრამ აი ძალიან მოკლედ თუ გვეთქვით. ძალიან მოკლედ. და ამ დღეს იყო კიდევ ერთი ახალი გამოცემის პრეზენტაცია, ეს არის თუ შეიძლება ჩვენ თქვენება, ეს არის ჟურნალი ხალხურ, რომლის პირველი ნომერიც გამოვიდა. ვფიქრობ, წლევანდელი ნომერი არის, პირველი ნომერი არის შედარებით სუსტი, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მომდენო ნომრები იქნება უფრო ძლიერი და ხალხური, იმიტომ გაკეთდა, რომ გვინდა ხალხური ფოლკლორი და ხალხური სიმდიდრე რაც გაგვაჩნია.
ჩვენ რეალურად და ხალხში აღგაბნეული, ეს ისევ მოგროვდეს სახლიდან. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. შევახსენებთ მაყურებელს, ჩვენ საუბრობდით წმინდა ილია მართლის გაზეთ „ივერიის“ სახელობის პრემიაზე. ქალბატონი მაყვალაგონაშვილი, პოეტი, მწერალთა კავშირის თავმჯდომარე და პრემიის დამფუძნებელი ნუგზავ პეტრე ჭიაბარაშვილი იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები.